საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორისა და შპს ტელეკომპანია საქართველოს საკონსტიტუციო სარჩელი წარმოებაში მიიღო. პირველი კოლეგიის გამწესრიგებელი სხდომის გადაწყვეტილებით სასამართლოს მიერ საკითხის საბოლოო გადაწყვეტამდე შეჩერდა საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 272 მუხლის მერვე ქვეპუნქტის მოქმედებაც, რომელიც პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების დაუყოვნებლივ აღსრულების ერთ-ერთი საფუძველი შეიძლება გამხდარიყო. სასამართლომ მიიჩნია, რომ სადავო ნორმას შესაძლოა გამოეწვია სარჩელის ავტორთა უფლების შეუქცევადი დარღვევა, რის შედეგების გამოსწორება მომავალში ნორმის არაკონსტიტუციურად ცნობის შემთხვევაში შეუძლებელი იქნებოდა. ტელეკომპანიის იურისტებმა საკონსტიტუციო სასამართლოს იმ მუხლის გაუქმების თხოვნით, რაც პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილების დაუყოვნებლივ აღსრულების გაუქმებას ითვალისწინებდა 26 ოქტომბერს მიმართეს. საკონსტიტუციო სასამართლოს საქმის არსებითად განსახილველად 9 თვე აქვს, საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად კი მას დროში შეზღუდვა არ გააჩნია. მიღებული იქნეს ასევე განსახილველად 172 ნომრით რეგისტრირებული კონსტიტუციური სარჩელი, შპს სამომსახურო კომპანია რუსთავიორი და შპს ტელეკომპანია საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ. მეორე, შეჩერდა საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 272 მუხლის პირველი ნაწილის ზ ქვეპუნქტის მოქმედება საკონსტიტუციო სამართლოს მიერ საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე. შეჩერდა სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 272 მუხლის ზ ქვეპუნქტის მოქმედება. აღნიშნული ნორმა ითვალისწინებს დაუყოვნებლივი აღსრულების ერთ-ერთ სამართლებრივ საფუძველს. კერძოდ კი გულისხმობს დაუყოვნებლივი აღსრულების განხორციელებას ისეთ შემთხვევაში, როდესაც მან შესაძლოა გამოუსწორებელი ზიანი მიაყენოს გადამხდევინებელის უფლებებს, ან სხვა მხრივ შეიძლება შეუძლებელი აღმოჩნდეს აღსრულების განხორციელება, როდესაც საქალაქო სასამართლო საბოლოოდ მიიღებს გადაწყვეტილებას. ეს არის შინაარსის ადავა ნორმის.